Kutaisi Marle, Karis, Electrosadgurubis, Mshenebuba, Izreba, Amsagit Serres, Energetikis Minisma, Dimitri Kopalyantanisaubra. Kaltis Ganshadebit, Kutais, Alternative Energies, Mozebis Kutri, Didi Potentialiaus, Analogur Projektigan Horseldeba Gorshits, Sadats Otsi Megawati Sims Lavis, Karis, Electrosadguriashendeba. Programa Sapilotia, Ertzel Zachitasubeba. Ძალიან დიდი პერსპექტივებია ქუთაისში ქარის სადგურების განხორციელების და ამ თემაზე ძალიან დიდი დაინტერესება ქუთაისის ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან და ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობებს და გავაკეთებთ ახალ ქარის სადგურებს. ჩვენ დღეს ჰქონდა შეხვედრა რაც შეეხებოდა ენერგეტიკას ენერგიას ქუთაისში, როგორ შეიძლება მოხდეს ამ ენერგიის ოპტიმიზაცია და ახალი ტექნოლოგიები შეიძლება ეს იყოს მზის ენერგიაზე ან ქარის ენერგიაზე. არის სხვადასხვა პროექტები, უნდა მოამზადოთ ახლა ჩვენ.